თუ ერთიანულ გამოცდებზე აბარებ ისტორიას, მაშინ უყური ამ ვიდეოს ბოლომდე. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რა ტიპის დავალებებია მოცემული ერთიანულ გამოცდებზე, თუმცა ბოლო 3 წუთის განმავლობაში შევეცდებით თითოეული ტიპის დავალება უფრო დეტალურად აგიხსნათ. სულ გამოცდაზე მოცემულია 4 ტიპის დავალება. პირველი არჩევით პასუხიანი ტესტები, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვენ დაგხვდებათ 35 არჩევით პასუხიანი კითხვა, ეგრეთ წოდებული ტესტი, შემოსახაზი. მეორე არის წყაროს ანალიზი, რომელიც თუ ზუსტად მახსოვს 14 ქულით ფასდება და წყაროს ანალიზში ფაქტობრივად ყველაფერი შეგვიძლია წყაროდანვე ამოვიღოთ, ნუ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალური ქული 70% თვითონ წყაროშივე მოვიძიოთ, ასე ვთქვათ, პასუხები და კითხვების 70% წყაროზე დაყრდნობით უპასუხოთ, ამიტომ წყაროს კითხვა კარგად უნდა შეგეძლოთ. რუკის დავალება, რომელსაც თან ასევე ახლავს არჩევით პასუხიანი კითხვები და ეს არის თუ არ ვცდები 6 ქულიანი დავალება. და ბოლო, ყველაზე რთული დავალება, რომელიც ძალიან უჭირთ, ეს არის ასოციაციები, რაღაც პარალელების გავლება და ასე შემდეგ, რომელიც მარტივად ვთქვათ, შემდეგნაირად გამოიყურება, ეს არის მოვლენის შეფასება და ანალიზი, რომელიც ფასდება 5 ქულით. რამდენიმე პრინციპი არსებობს სრულად იმისთვის, რომ ეს ტესტი კარგად შეასრულოთ. პირველი მე რეკომენდაციას გაძლევთ, რომ ზუსტად მიყვეთ იმ თემატურად, რა თემატურადაც არის დალაგებული ტესტი. ანუ ჯერ გაახუროთ გონება და არჩევით პასუხიანი ტესტები გააკეთოთ, მერე მეორე ტიპის დავალება რაც მოდის, მერე მესამე და მერე ბოლოს უკვე მეოთხე ტიპის დავალებაზე იმუშაოთ. შესაძლებელია რაიმე ინფორმაცია, რომელიც ტესტში არის მოცემული, თუნდაც არასწორი პასუხი იყოს, მისი წაკითხვა დაგეხმაროს სხვა ტიპის დავალების შესრულებაში. ამიტომ არ დახურო გონება ტესტური დავალებების წაკითხვის დროს. რაღაც ინფორმაციები, რომელიც იქ არის მოცემული, შეიძლება სხვა ტიპის დავალებებშიც გამოგადგეთ. წყაროს დავალებაზე გირჩევთ, რომ ჯერ წაიკითხოთ კითხვები, მერე გაიცნოთ კარგად ტექსტს და მიყვეთ ქრონოლოგიურად. შესაძლებელია და უფრო მეტად ხშირად ეგ არის, რომ აბზაცების მიხედვით არის კითხვები მოცემული. წყაროში ასევე წაიკითხეთ აუცილებლად სათაური. ხანდახან სათაურმა შეიძლება ძალიან ბევრ რამეზე მიგანიშნოთ. ასევე ბოლოში აწერია ხოლმე, ვის მიერ არის ეს წყარო შექმნილი, რომელი წელია, რომელი საუკუნე, ან ასე შემდეგ, რაც გაგიმარტივებთ წყაროზე მუშაობას. რაც შეეხება მოვლენების ნაწილში, უყურე ამის წინა ვიდეოს, სადაც გაძლევ 5 რჩევას იმის შესახებ, როგორ უნდა დაიმახსოვრო ისტორიული მოვლენები მარტივად. და დამახსოვრების დროს აქვე ვიტყვი ერთ რამეს, რომ როცა ახალ მეფეს სწავლობთ, ან სწავლობთ ახალ რომელიმე ისტორიულ მოვლენას, ბრძოლას, ან ასე შემდეგ, გონებაში გაიხსენე ყველა ის ბრძოლა, რომელიც რაღაცით გავს ამ კონკრეტულ ბრძოლას. გაიხსენე ყველა ახალი სახელმწიფო შესწავლის დროს, ყველა ის სახელმწიფო, რომელიც რაღაცით გავს ამ სახელმწიფოს, ყველა ის მმართველი, რომელიც ვიღაც სხვა მმართველს გაგონებთ, ყველა ის რაღაცა პოლიტიკური ან ეკონომიკური მოვლენა, რომელიც ამ ქვეყანაში მოხდა, რაც უკვე ნასწავლი გაქვთ, იმასთან გავავლეთ პარალელი და შეგიძლიათ მიაწეროთ კიდეც, რომ ეს ომი ამას გავს, ეს მეფე ამას, ეს ამას და ასე შემდეგ. ასე თქვენი გონება უფრო მარტივად დაიმახსოვრებთ და შესაბამისად ყველაზე რთულ 5 ქულიან დავალებას გააკეთებთ უპრობლემოდ. მე ვარ მირაბდა მასწავლებელი, მეტი საინტერესო ვიდეოსთვის გამოიწერე ჩემი არხი.